ინოძელოსანი სოციალურ ქსელში განცხადებას ავრცელებს, მისი ცნობით სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა 15,000 ევროიანი გრანტის შესახებ განაცხადა, რაც წილოსანი შეფასებით ადამიანისთვის მოსყიდვისა და შანტაჟის მცდელობა. დეპუტატი დონორებს მიმართავს და მოუწოდებს მხარი დაუჭირონ გამჭვირვალობის განუბროექს. გუშინ საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა 15,000 ევროიანი გრანტი გამოაცხადა ამავდროულად ადამიანების მოსყიდვის და დაშანტაჟების წარმოუდგენელი და თავზე ხელაღებული მაგალითი შემოგვთავაზა. ანუ არგუმენტების არ ქონის მიუხედავად. თუ კანონის წინააღმდეგ ხმას არ ამოიღებენ, 15,000 ევროს ვეღარ მიიღებენ. ამაზე მეტად მდაბიო და შეურაცხმყოფელი შეთავაზება, ასე საჯაროდ მგონი ჯერ არავის გაუკეთებია საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ. აუცილებლად მიუმართავ ევროკავშირს ოფიციალურად ამ ორგანიზაციას იმისთვის არ ეძლევა გრანტის განხორციელების შესაძლებლობა, რომ ქართველი ხალხი აშანტაჟოს და თავისი პოლიტიკური პოზიცია მოახვიოს თავს. ეს ყველაფერი ნათლად გვიჩვენებს, თუ რამდენად უღირსად იყენებს ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ყველაზე კეთილშობილურ პროექტებსაც კი. მოუწოდებ ყველა დონორს დაუჭირონ მხარი გამჭვირვალობას და ნუ იქნებიან ამ სამარცხვინო ფაქტების თანამონაწილენი.